ვეფხისტყაოსანი ძალიან პოპულარული იყო საქართველოში რასაკვირველია. Და პოეტები ბაძავდნენ პოემას, მის სწორუპოვარ პოეტიკას. ჩვენამდე მოაღწია 200-მდე ხელნაწერმა, თუ ჩავთვლით, ფრაგმენტებს და ეპიგრაფიკულ წარწერებს. ხელნაწერები არის სხვადასხვა ხასიათის. არის ნაწერი შესანიშნავი კალიგრაფიით და არ არის ილუსტრირებული. ნაწილი ილუსტრირებულია. ჩვენ გამოვყოფთით რამდენიმე ხელნაწერს, რომლებიც გამორჩევიან თავიანთი შემკულობით. პირველად დავასახელებ ხელნაწერს, შექმნილია ლევან დადიანის კარზე. ავტორი გახლავთ ისევე როგორც მხატვარი მამუკა თავქარაშვილი. 39 ილუსტრაცია ახლავს ამ ხელნაწერს. ეროვნული მოტივია შეტანილი ხელნაწერებში და ძალიან საინტერესოა. შემდეგ მინდა გაჩვენოთ ავალიშვილისეული ხელნაწერი, რომელიც იოანე ავალიშვილის მიერ არის გადაწერილი. ეს ხელნაწერი იმით არის საინტერესო, რომ საკმაოდ ძველია. ხელნაწერი შექმნილია მე-16 საუკუნის ბოლოს, 1590-იან წლებში. ხელნაწერი არის არაჩვეულებრივად გაფორმებული. გაფორმება ეხება კიდეებს. კიდეები არის სხვადასხვა ფერი, არაჩვეულებრივად მომხიბლავი ხელნაწერია და მოხატული გახლავთ ოქროს მელნით. კალიგრაფიაც არის შესანიშნავი, ძალიან კარგი კალიგრაფია. ხელნაწერში მხოლოდ 3 ილუსტრაცია გახლავთ. დიდარი ილუსტრაციები არ არის. ამისი სიმდიდრე და ამისი დიდი ხიბლი არის ის, რომ არაჩვეულებრივად მოხატული კიდეები აქვს. შემდეგ მინდა გაჩვენოთ კიდევ მესამე ხელნაწერი, რომელიც არის ეგრეთ წოდებული პელაგია წერეთლისეული ხელნაწერი. წერეთლისეული ხელნაწერი არის 18 საუკუნისა და გამორჩევა იმით, რომ 87 ილუსტრაცია ახლავს. ამ ილუსტრაციებს ძალიან დიდი ისტორია აქვს, იმიტომ რომ ის ამოიჭრა 10 ილუსტრაცია, გასაყიდად მზად იყო ბათუმში, მაგრამ მოახერხეს ისე, რომ დაიბრუნეს ეს ილუსტრაცია და ამჟამად ხელნაწერს 87 ილუსტრაცია ახლავს. ეს ხელნაწერი მოგახსენეთ, რომ არის მე-18 საუკუნის, მაგრამ ამ ბოლო დროს არის ამისი დაძველების, რომ მე-17 საუკუნში გადაიტანოს, ტენდენცია. და ვნახოთ ახლა ეს მიმართულება როგორ სახეს მიიღებს. შეძლებენ თუ არა მკვლევრები ამ ხელნაწერის დათარიღებას მე-17 საუკუნით.